ეს ისピრო საჯარო სკოლაში პროექტის დედაენი სკოლაზე შემეჯამებელი ხონისება გამართა, სადაც მონაწილეობა ამავე სკოლის პირველმა კლასელებმა მიიღეს. აღნიშნული ხონისებით მათ ასევე სასწავლო წელი დაასრულეს. მთელი წლის განმავლობაში რაც გავიარეთ, რაც ვისწავლეთ, ვაჯამებთ დღევანდელი დღით. ხდა მე მშვიდობებით სასწავლო წელს პროექტის პრეზენტაციით. მე მინდა მიულოცო არა მხოლოდ ჩვენი სკოლის მოსწავლეებს, არამედ ყველა პირველ კლასელს აი ეს დღე. მინდა უსურვო წარმატებები, ჯამრთელობა, სიკეთე, სიხარული და გარდა ამისა ჩემი ძალიან დიდი ოცნება არის, რომ ყველა მოსწავლე, ყველა ბავშვი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არის, გაიზარდოს ისეთი სასახელო, გამოადგეს არა მარტო თავის ქვეყანას, არამედ თავის ოჯახს, არამედ მთელს ქვეყანას. პირველ კლასელებმა იაკობ გოგებაშვილის ბიოგრაფია გაიხსენეს და დედაენის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. გეგა სვანაძეს იაკობ გოგებაშვილის როლიც ერგო. ნინი მიქაუტაძე კი გოგებაშვილის ერთ-ერთი ნაწარმოების მიხედვით იას ასახიერებდა. ეს რაღაც გინდა. დედაენა უნდა დავიჩვა. მას ვერავინ შემეთინოს, ვერავინ წამართვას. ჩემი დედაენა ახლა სამივე და ხელშია. იაკობ გოგებაშვილი ჩვენი მზე, ჩვენი დარია. აი ეს არის ყველაზე პატარა და ყველაზე ძლევა მოცილ შედეგი ქართული წიგნიერებისა. ამ ორ სიტყვას გაიმეორებს ყველა ქართველი, რომელიც ალბათ შესწავლას დაიწყებს და ეს ორი სიტყვა ისე ცხოვრა დააჩნდება ყოველი მათგანი სულ, რომ უკანასკნელ ამას უბანდე ვერ დაივიწყებს. სკოლა არის ბავშვისთვის ძალიან სასარგებლო და სკოლაში ყველაფერი კარგი არის. დედაენა დაწერა იაკობ გოგებაშვილმა. დედაენა არის ჩემთვის ძალიან საუკეთესო წიგნი. მე მქონდა იაკობ გოგებაშვილის როლი და წიგნი ჩემთვის ძალიან კაია. ძალიან მომწონს. ძალიან კარგია დედაენა. ძალიან მომწონს. დედაენა ჩემთვის ძალიან პოპულარულია და ძალიან მიყვარს. ძალიან მხიარული იყო და მომეწონა. აი დედაენაში არის. დედაენა ძალიან კარგი არის ბავშვებისთვის. დედაენა ძალიან. დედაენა ეს დაასრულე მე პირველი კლასი, მომცეს დიპლომი და ძალიან მიხარია. ხონისება სკოლის ადმინისტრაცია, პედაგოგები და მშობლები ესწრებოდნენ. ხონისების ბოლოს მოსწავლეებს სერტიფიკატები და ალბომები ჩემი პირველი მასწავლებელი გადაეცათ, მარიამ კუხიანიძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგატივისათვის.